სინოპტიკოსები 6-7 მარტს საქართველოში ყინვებს პროგნოზირებენ. ხვალ ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე გამოიდარებს, თუმცა 3 მარტს დღის მეორე ნახევარში ამინდი გაუარესდება და იძუმებს. 6 მარტს და 7 მარტს ღამით ყინვებს ვარაუდობენ, 8 მარტიდან კი დათვება და ჰაერის ტემპერატურა მოიმატებს. 4 მარტის ჩათვლით საქართველოში საშუალო ტემპერატურა 8-10 გრადუსი იქნება, ღამით -4, -6 გრადუსი. 7 მარტს აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონებში შესაძლოა ტემპერატურა -7 გრადუსამდე დაეცეს. Რამდენი ამინდი ნარჩუნდება მთელ საქართველოში ხვალ დღისით უკვე გამოიდარებს და ცალკეულ რაიონში შენარჩუნდება ეს ნალექიანი ამინდი და სამში დღის მეორე ნახევრიდან ანუ 3 მარტიდან კვლავ ველოდებით ამინდის პირობების გაუარესებას როგორც დასავლეთში ისე აღმოსავლეთში მთებში და მაღალ მთებში თოვლი მაღალმთიან რაიონებში ქარბუქი და 5 მარტს კიდე დაემატება სიცივე აი ამ ყველაფერ ამ პროცესებს ანუ უფრო აცივდება ნალექიც ზოგან შესაძლებელია ძლიერიც იყოს და ძლიერი ქარი